Am dreptul să zâlim de diajiot, ajut cu atehile patriarhii să amam chargebel video urgolăbzen. Am tema asta, dacă au șirubit mas media, stit miscuala sașuale baromeli, suitom tau supal situas, da az semsa hureba dums. Televiziidan, da ce boli presit, da am taurebuli. Aketeben siužetebs da statiebs, sadat ahal gazdebs, romlemmats titkos sitsotsxoleshi vetsmindana cheratskhuli URL-s sheuratskhopa miaqenes. Eris mogalatebs tu vinitsis ras agar utsodeben. Barem linchis tsersi gamugveqenebina, mshvenieri chveuleba iqo. Ara? Juridiulat, Sakartvelos, ყველა ადამიანს აქვს უფლება გააკეთოს ვიდეო, სადაც ის გამოხატავს საკუთარ აზრს. Თუ რა თქმა უნდა, ეს არაწინააღმდეგება კანონს. ყველა ადამიანს აქვს უფლება ატვირთოს ეს ვიდეო YouTube-სა თუ სხვა რომელიმე არხზე. Აღარაფერი ჩვენ არ გვიშველება. Საქართველოს ახლა ვერაფერი ვერ გადაარჩენს. Და ასევე, ყველა ადამიანს აქვს უფლება გაუწევოს ეს ვიდეო Facebook-სა თუ სხვა რომელიმე სოციალურ ქსელში. Დაახლოებით ესეთი ქმედებებისთვის იჭერდნენ საბჭოთა კავშირში, ფაშისტურ გერმანიაში, ხოლო იჭერენ ირანში, პაკისტანში, ავღანეთში. Მე ვარ ქართველი, მაშა სადამე მე ვარ ირანელი. ერი შენი, დააკურთხე სამკვიდრებელი შენი, სავსებაი ეკლესიისა შენისა დაიცევ. Წმინდა ხვენ მოყვარენი სახლისა შენისა შვენიერებისანი. Თავრობას ეშინია ეკლესიის, როგორც ყველაზე მასიური ინსტიტუტის საქართველოში. ხოლო ამ კონკრეტულ შემთხვევაში წინასწარი გამოძიება დაიწყო ვიდეოს ავტორების მიმართ. ერთადერთი ადგილი, სადაც ისე თუ ასე თავისუფალ არ შეიძლება გადააწყდეთ, ეს ინტერნეტია. ზუსტად აქ ნახე ბასილ კობახიძის ძალიან კარგი სტატია, რომლითაც მინდა კიდეც დავასრულო. Მიმიკურთხებია ასეთი პრეზიდენტისათვის თავისი ადმინისტრაცია. Მიმიკურთხებია ასეთი პატრიარქისა და ქართველი სამღვდელოებისათვის. Მიმიკურთხებია ასეთი პარლამენტარებისა და ოპოზიციონერი პოლიტიკოსებისათვის. Მიმიკურთხებია ქართული ინტელიგენციისთვის. Მიმიკურთხებია პირველი არხისათვის. Მიმიკურთხებია თავისუფლების ინსტიტუტის ქამელეონის წევრებისათვის. Მიმიკურთხებია ილია ჭავჭავაძის უნივერსიტეტის ცინიკოსი და კარიერისტი ინტელექტუალებისთვის. Მიმიკურთხებია ფუნდამენტალისტი და შოვინისტი სტუდენტებისთვის და აგრეთვე ნორმალური სტუდენტებისთვისაც, რადგან არასდროს იღებენ ხმას. მიმიკურთხებია 1 ნოემბრის ვოლცვის მსვლელობის ფაშისტებისთვის. მიმიკურთხებია ნაცისტი და კონფორმისტი საზოგადოებისთვის. Მე ვარ სომეხი, ზანგი, ჩინელი, თურქი, მესხი, იეჰოველ კათოლიკე და პიდარასტი ლესბიანკა. Მოდით ჩამქოლეთ, ამკუწეთ, ცეცხლში დამწვით. Მოდით მოასწარით, სანამ ქართლის დედის ძეგლი ამიფეთქებია.